საგნობრივ, ოლიმპიადასა და ლიტერატურულ მარათონში გამარჯვებულ მოსწავლეთა დააჯილდოვება გაიმართა დღეს სასტუმრო რადისონში. ოლიმპიადა 6-საგანში ჩატარდა და მასში მონაწილეობა აჭარის ტერიტორიაზე არსებული საჯარო სკოლების 9161-მა მოსწავლემ მიიღო. შემაჯამებულ ღონისძიებაზე საპრიზო ადგილის მფლობელებს დიპლომები და პორტატული კომპიუტერები, ხოლო იმ მოსწავლეებს, ვინც მინიმალური კომპეტენციის ზღვარი გადალახა, სიგელები და წიგნები გადაეცათ. საჩუქრები ასევე იმ 5-მა საზოგადოებრივმა სკოლამ მიიღო, რომელთაც ყველაზე მეტი საპრიზო ადგილზე გასული მოსწავლე ყავდა. საჩუქრის სახით სკოლებს 1850 ლარის ღირებულების წიგნების სასაჩუქრე ვაუჩერი გადაეცათ. სამახსოვრო საჩუქრები მოსწავლეებსა და მასწავლებლებს განათლების მინისტრმა და მთავრობის თავმჯდომარემ გადასცეს. ოლიმპიადის მიზანს მოსწავლეებში წიგნიერების გაღვივება წარმოადგენდა, ღონისძიებისათვის ჯამში 106000 ლარი დაიხარჯა. გამარჯვა მათემატიკაში, ფიზიკაში და ბიოლოგიაში, ინგლისურში, ქიმიაში მოხდი საპრიზო ადგილებზე. Ну, ძალიან კარგი არის ბავშვებისათვის, გაძლონცეს ნოუთბუკები და წიგნები მას. ბავშვებისთვის წამხაცებენ ძალიან. Депиту ირიბებს ლობთ, რომ მაინც წიგნის სიყვარული ერთ დავნერგოთ, ალბათ ძნელია დანერგო, მაგრამ გავაღვივოთ უფრო ბავშვებში და ლიტერატურული მარათონი თავისთავად გულისხმობდა წიგნების გადაცემას და შემდგომ აი ამ სკოლებში არსებული წიგნების კვალობაზე ამ შეკითხების დასმას, რაც აძლევდა საშუალებას ეს კონკურენტულ რეჟიმში ყოფილიყვნენ.